მოგესალმებით, მეგობრებო. ვაგრძელებ საქართველოს უახლესი ისტორიის მოვლენების ქრონიკის გაცოცხლებას, ну, იმ შესაძლებლობით, რა შესაძლებლობებიც გამაჩნია. და მინდა ყველას დიდი მადლობა გადაგიხადოთ, ვინც ნახეთ პირველი სერია და თქვენი აზრი დააფიქსირეთ. ვინც პირველად ნახულობს აი ამ ბლოგს, მინდა უთხრა ინფორმაციისთვის, რომ ну, სამ სერია თუ ვაპირებ, გავაკეთო ბლოგი, რომელიც მიეძღვნება 1918-21 წლის საქართველოს პირველი რესპუბლიკის ჯორდანიას მთავრობის მართველობას და იმ ბნელეთის ისტორიას, რომელიც ისტორიაც იმ პერიოდში საქართველოში ხდებოდა, რადგან ისტორიის ეს ეპიზოდი, ისევე როგორც სხვა ბევრი რამე, არ არის საქართველოში რაციონალურად გააზრებული, ამიტომ ეს მინდა შემოგთავაზოთ მეორე სერია. გადავწყვიტე უბრალოდ, რომ წამძღვარება გამეკეთებია წინ აი მიმართვის ფორმით, რადგან მე უამრავი კომენტარი წავიკითხე და კიდე ერთხელ დიდ მადლობას გადაგიხდით ყველას, ვინც თქვენი აზრი დააფიქსირეთ. თუმცა რჩება ესეთი შთაბეჭდილება, რომ სამწუხაროდ დღევანდელი ქართული საზოგადოება ისევ და ისევ ძალიან გარიყულ მდგომარეობაში არის რეალობიდან და აი რატო ვამბობ ამ ყველაფერს? ერთმა კომენტარმა განსაკუთრებით დამაფიქრა. ეს მოვლენები არის თავიდან ბოლომდე აღწერილი დიდი ქართველი გენერლის გიორგი კვინიტაძის ჩანაწერების მიხედვით შექმნილი, არაფერი არ არის დამატებული, ზედმეტი არავის აზრი. და ერთმა ბრძენმა თანამედროვე ბრწყალებში, რა თქმა უნდა, ბრძენმა ალბათ ჯორჯიელმა პატრიოტმა დამიწერა ესეთი კომენტარი, რომ კარგი რა ერმილე, შენ ნუ ახდენ რუსულ ჯარში ნამსახურები გენერლების გამართლებას. იყო კიდე სხვა რაღაცა კომენტარები დადებული ისეთი, რომელიც არ მინდა რომ გავცე პასუხი, იმიტომ რომ ადამიანები, რომლებიც ასე აზროვნებენ და ასე ფიქრობენ, ეს ხალხი ზუსტად ისე მოიქცევა, როგორც თავის დროზე ჯორდანია და მისი მთავრობა მოიქცა. და საერთოდ ვინც ისტორიას არ ასე რომ ვთქვათ გაიაზრებს, ის აუცილებლად გაიმეორებს მას მომავალში. ამიტომ მინდა გთხოვოთ კიდე ერთხელ ყურადღებით მოისმინოთ, ნახოთ ეს ბლოგი, შეძლების დაგვარად ილუსტრაციები ისტორიული ფაქტების მიხედვით, რაც შემიძლია გაკეთებული მაქვს, და გაიაზროთ უბრალოდ რა, რომ 1918-21 წლის პოლიტიკურ ელიტას და დღევანდელ პოლიტიკურ ელიტას შორის არანაირი სხვაობა არ არის. და არანაირი სხვაობა არ არის საქართველოს პოლიტიკურ ველზე. ამიტომ კიდე ერთხელ ვამბობ, რომ საზოგადოება, რომელიც წარსულს ვერ გაიაზრებს, ის აუცილებლად გაიმეორებს წარსულის იმ ტრაგედიას, რომელიც ტრაგედიას ერთხელ უკვე დატრიალდა მის თავს. დიდი მადლობა მინდა მოგახსენოთ ყველას ყურადღებისთვის და თქვენა მექნება უბრალოდ გააზიაროთ ეს სერიალები, რადგან მე ვფიქრობ, რომ დღევანდელ ქართულ საზოგადოებაში განათლების დონეს გაზრდა ჭირდება და განსაკუთრებით ისტორიული კუთხით, საერთოდ ალბათ მინუს უსასრულობაში არის უკვე ქართული საზოგადოება გადასული. დიდი მადლობა ყველას კიდე ერთხელ, მშვიდობა მოგცეთ ღმერთმა და იმედია გავაკეთებთ დღევანდელი ქართული საზოგადოება ამ ყველაფრიდან იმ დასკვნას, რომელი დასკვნაც აუცილებლად გასაკეთებელია, რომ ჩვენი ისტორიის ის ტრაგიკული მოვლენები ხელახლა არ გავიმეოროთ. ათასცხრაასცხრამეტი წლის თებერვალში გიორგი კვინიტაძე ნოე ჯორდანიას პირადი თხოვნით ახალციხის ფრონტის მთავარსარდლად და ამ მხარის გენერალ-გუბერნატორად დაინიშნა. მაშინ აქ მძლავრი ისლამური პროპაგანდა წარმოებდა საქართველოს ამ ძირძველი კუთხის თურქეთისათვის შესაერთებლად, რასაც ადგილობრივი მემამულე სერვერ ბეკ ჯაყელი მეთაურობდა. გიორგი კვინიტაძე ჩვეული ენერგიით შეუდგა მუშაობას და მალე ჯარში რკინისებური დისციპლინა დაამყარა. მაშინ ერთი საინტერესო შემთხვევაც მოხდა.
ერთხელ პოზიციების დასათვალიერებლად, მთავარსარდალი და თბილისიდან ჯარის შესამოწმებლად ჩამოსული დამფუძნებელი კრების წევრი გიზო ანჯაფარიძე გავიდნენ. თბილისში დაბრუნებულმა გიზო ანჯაფარიძემ დამფუძნებელ კრებაზე მოხსენება წაიკითხა, რომელშიც ძლიერ აქებდა კვინიტაძეს. რაზეც შინაგან საქმეთა მინისტრმა ნოე რამეშვილმა განაცხადა: ასე ძალიან ნოაქებთ კვინიტაძეს, რადგან ეს ჩვენ არანაირად არ გვაწყობსო. ასე ებრძოდნენ სოციალ-დემოკრატები გიორგი კვინიტაძეს. ის კი ამასობაში თავის საქმიანობას განაგრძობდა. გენერალმა ახალციხიდან მოაწყო დიდი ლაშქრობა ოსმალების წინააღმდეგ და არ დაგანამდე გაწმინდა მათგან ტერიტორია. კადეტი ვიყავი, ფოფერი ძილის, შემხთა გლეხი. მოდიოდა, ერთი გზა ქონდა. სოლდატი ხარ? უთხარ, არა. რატა გაკრია ვაგონები? უთხარ, რომ მოწაფე ვარ სამხედრო სკოლისა. დგათაო, ხო? უნდა შეიძლებაი მისაღო. მერე იქნება სოლდატი? არა. მარა გვა. წავა რუსეთში კიდევ ერთ წელიწად ვისწავლე, მერე ოფიცერი. მერე გამიჭირა საქმე. მერე გავხდები გენერალი. მეუბნება რომ მას გახდი გენერალი. შერა, როგორ თურა? გაგვიცხები და გავაგდეთ რუსეთს. მამამ მითხრა, მერე რაო? ძინარი ყო ჩანს. თათრები, თურქები, მონგოლები, ყველა იყო და უკანასკნელ გამარჯვებას ჩაიხცებოდა. ათასცხრაასცხრამეტი წლის მაისში გენერალი კვლავ გადადგა თანამდებობიდან. ზაფხულში უმუშევარ გიორგი კვინიტაძეს პირადად სამხედრო მინისტრმა გრიგოლ ლორთქიფანიძემ სთხოვა ეხმძღვანელა ახლა დაარსებული თბილისის სამხედრო სკოლისათვის, რომელშიც იუნკერთა როტა და მომავალი უნტერ-ოფიცრების ბატალიონი შევიდოდა. ახალ თანამდებობაზე საქმიანობას გიორგი კვინიტაძე 1919 წლის აგვისტოში შეუდგა. თავდაპირველად სკოლა, რომელიც პლეხანოვის გამზირზე ძველი საიუნკრო სასწავლებლის შენობაში მდებარეობდა, უმძიმეს პირობებში იმყოფებოდა. თანამშრომლები ფაქტობრივად მხოლოდ სამშობლო სიყვარულის გამო მუშაობდნენ, თორემ ხელფასი ტრამვაისათვის ძლივს ყოფნიდათ. სასწავლო პროგრამები და სახელმძღვანელოები შესადგენი იყო. მაგრამ თანდათან კვინიტაძის ენერგიამ და თავდადებამ სკოლა გარდაქმნა. მასწავლებლებს ხელფასები მოემატათ. შენობას რემონტი გაუკეთდა. აშენდა ტირი, საჯინიბო, მანეჟი. ერთხელ სკოლის შტატს 33 ცხენი დაუმატეს. მაშინდელმა სამხედრო მინისტრმა ნოე რამიშვილმა უთხრა: ახლა მაინც უნდა იყოთ კმაყოფილიო. რაზეც გიორგი კვინიტაძემ უპასუხა: ისე მეუბნები, თითქოს სკოლა ჩემი მამული იყოს, რომლისგანაც შემოსავალს ვიღებდე. მე მხოლოდ მართველი ვარ და მოსავალს კი იქიდან მოიმკეთ, მომავალში რაც უფრო კარგად მოაწყობთ მას. დილი 7 საათზე მთელი შენობა უკვე შემოვლილი მქონდა. კარის სახელურებიდან დაწყებული, სახელმძღვანელოს შედგენით დამთავრებული, ყველაფერი ჩემი გადასაწყვეტი იყო. უნდა შემეხედა სამზარეულოში, მიმეჩვია მზარეული, რომ ჩაი, საუზმენ და სადილი ყოველთვის დადგენილი დროისთვის ქონოდა მზად. თვალყური მედევნებინა სარემონტო სამუშაოებისთვის და მეთვალიერებინა ცხენები, შემემოწმებინა მიღებული და ნაყიდი სურსათი და ინვენტარი. არ უნდა დამვიწყებოდა ელექტროსადგური, აბანო, სამრეცხაო, ტირი. დილის 8 საათზე სამასწავლებლოში უნდა ყოფილიყავი, რათა პედაგოგები დაგვიანებისთვის გადამეჩვია.
გაითვალისწინეთ, რომ პედაგოგები სამხედროებიც და არასამხედროებიც ალტრუისტები იყვნენ. ისინი ხელფასისთვის კი არ დადიოდნენ, არამედ სკოლისთვის გულწრფელი დახმარების სურვილი ამოძრავებდათ და ამ საქმეში თავისი წვლილი შეტანაუნდოდათ. ამ მხრივ დიდ თანადგომას გვგრძნობთ. ყველა მეხმარებოდა ამ საქმეში. ჩემი თანაშემწე პოლკოვნიკი ჩხეიძე, კლასების ინსპექტორი გენერალი ჩხეტიანი, პროფესორი ივანე ჯავახიშვილი, ივანე კაკაბაძე, პედაგოგები, ისეთი მხცოვანი მწერალიც კი, როგორიც ვასილ ბარნოვი იყო. მათი შემწეობით მეცადინეობები ხალისიანად და გულიანად მიმდინარეობდა. აღარაფერს ვამბობს საკადრო შემადგენლობების ჩინოსნებზე. ისინი თავს იკლავდნენ საქმისათვის და უნდა გენახათ, რა მუშაობა გააჩაღეს, როდესაც ნოემბერში ახალ წვეულები მივიღე. 1920 წლის 20 აპრილი. აზერბაიჯანის გაწითლებამ ჩვენი მთავრობა შეაშფოთა. მთავრობამ სწორად შეაფასა შექმნილი ვითარება და მიუხედავად იმისა, რომ უროტაძე მოსკოვში მოლაპარაკებებს აგრძელებდა, გადაწყვიტა თავდაცვის ღონისძიებები მიეღო. მთავარი იყო არმიის მობილიზება. ჩვენი კრებულის თანახმად საჭირო იყო მთავარ სარდლის დანიშნა. ჩვენი კანონმდებლობის ერთ-ერთი ყველაზე დიდი შეცდომა ის იყო, რომ არ გვხავდა პიროვნება თანამდებობის პირი, რომელიც ჯერ კიდევ მშვიდობიანობისას წინასწარ მოემზადებოდა ომისთვის. წინასწარ იქნებოდა გარკვეული ქვეყნის თავდაცვის მდგომარეობასა და საბრძოლო საშუალებებში. მთავარ სარდალი მთავრობის დეკრეტით მხოლოდ მობილიზაციის დროს ინიშნებოდა. როგორც იქნა, მთავარ სარდალიც დაინიშნა. ამ თანამდებობაზე ამირჩიეს მე. ბოლშევიკებს ორი მხრიდან შეეძლოთ იერიშის მოტანა. ჩრდილოეთიდან შავი ზღვის სანაპიროს გასწვრივ, მამისონისა და დარიალის მიმართულებით, აგრეთვე კავკასიონის ქედის სხვა გასასვლელებიდან. აღმოსავლეთიდან, აზერბაიჯანის მხრიდან. მოწინააღმდეგეზე ცნობები თითქმის არ გვქონდა. ამის მიზეზი ალბათ დაზვერვისთვის გამოყოფილი თანხების უკმარისობა იყო. ვარაუდობ, რომ დაზვერვის მუშაობაც არასწორად იყო მიმართული. ის სასაზღვრო ზოლში შეკრებილი ინფორმაციით გამოყოფილდებოდა, ხოლო რა ხდებოდა სიღრმეში და მითუმეტეს კავკასიონის ქედს მიღმა არავინ იცოდა. ამრიგად ცნობები მოწინააღმდეგეზე ზოგადი ხასიათის, შემთხვევითი, დაგვიანებული, ეპიზოდური და არასანდო იყო. 1 მაისს ქალაქში, როგორც ყოველთვის, 1 მაისის დღესასწაულზე იმობდნენ. დემონსტრაციის დროს, როგორც გადმომცეს, ხალხი დაეტაკა ბოლშევიკებს, რომლებიც ცალკე ორგანიზაციად იყვნენ გამოსული. იმავე საღამოს, უპროსწორად 2 მაისს, ღამის 1 საათზე სახალხო სახლში მუშა დეპუტატების საბჭოს სხდომა იყო დანიშნული. მე ვესწრებოდი ამ სხდომას, რომელზეც მთავრობის წევრებმა შექმნილი ვითარების შესახებ ილაპარაკეს. სხდომა დიდხანს გაგრძელდა და შინ გვიან დავბრუნდი. მაშინ სამხედრო სკოლაში ვცხოვრობდი. თან გენერალი ზაქარიაძე მაყლდა. როდესაც ავტომანქანა სკოლის სადარბაზოს მიუახლოვდა, შორიახლოს სროლის მაგაისმა. გენერალმა ზაქარიაძემ შენიშნა, ისვრიანო, მე უპასუხე, ეს პირველი შემთხვევა არ არის მეთქი და ყურადღება არ მიმიქცევია. ზაქარიაძე წავიდა, მე კი ჩემს ოთახში ავედი. სახლში ყველას ეძინა. 10-15 წუთის შემდეგ ხმაური ფეხის ხმა ყვირილი შემომესმა. ეს ხმა დერეფნიდან ან სამორიგეო ოთახიდან მოდიოდა. ხმაური არ წყდებოდა. ამიტომ შეშფოთებული ტელეფონთან მივედი და მორიგე ოფიცერთან შეერთება ვითხოვე. მაცნობეს, რომ მორიგე ოთახში არავინ პასუხობდა. მაშინ თვითონ გავეშურე იქით. შესვლისთანავე იატაკზე დაგდებული პალტო დავინახე. ირგვლივ სიჩუმეს სუფევდა. გამიკვირდა, რომ ოთახი ცარიელი დამხვდა, რადგან ოფიცრის გასვლის შემთხვევაში აქ მორიგე იუნკერი უნდა ყოფილიყო. კიბესთან გამოვედი. ზევით ფულის ყუთთან 3 ყარაული იდგა. ყარაულის უფროსად ყოველთვის იუნკერი ინიშნებოდა. ქვევიდან შევეკითხე, რა ხდება მეთქი
თავიდან მიპასოხა, არაფერი ვიციო, მაგრამ მერე მოაყოლა, გონი იუნკერებმა იჩხუბეს. ოღონდ ვიღაც უცხო ხალხიც ტრიალებდაო. ყარაულის ერთ-ერთ ჯარისკაც უბრძანე, იუნკერთა ოთახში წასულიყო და გაეგო რა მოხდა. ჯარისკაცი ბრძანების შესასრულებლად წავიდა. 2-3 წუთის შემდეგ მოვრუნდა და მომახსენა. ყველა იუნკერი და ჩვენი ოფიცრებიც ოთახში არიან თავმოყრილი. უცხოთაგან იქ არავინ არისო. გადავწყვიტე თვითონ გამერკვია რა ხდებოდა და წავედი. უცებ რაღაც წინათგრძნობით ჩემს ოთახში მიბრუნება და ნაგანის საღება მომინდა. მაგრამ ჯარისკაცის მოხსენებითა და სრული სიჩუმით დამშვიდებული აღარ გაუბრუნდი და იუნკერების ოთახისაკენ მარტო გავემართე. გავცდი სამორიგეო ოთახის გვერდზე მოთავსებულ მისახებს. ის იყო დერეფანში შეუხვიე, რომ სამოქალაქო ტანსაცმელში გამოწყობილ ვიღაც კაცს მოუკარი თვალი. მას გრძელი ლაბა დაეცვა და თავზე ველოსიპედისტის რბილი ქუდი ეხურა. კარებამდე მისვლა ვერ მოასწრო, რომ ჩემმა შეძახებამ გააჩერა. უცნობი შემოტრიალდა და რაღაცის ყვირილით ჩემსკენ გამოეკანა. 10-12 ნაბიჯიღა გვაშორებდა ერთმანეთს, როდესაც მის ხელში ჩემზე დამიზნებული რევოლვერი დავინახე. ჯიბეში ჯერ კიდევ 1894 წელს ნაყიდი პატარა რევოლვერი მედო, რომელიც მუდამ თან დამქონდა. ის უკვე მოძველებული იყო და ბოლო დროს ვამჩნევდი, რომ ხშირად ტყვია არ ვარდებოდა. არ მახსოვს, რომელმა გავისროლეთ პირველად. გონი მან. ჩემი საპასუხო გასროლა მხოლოდ მეორე თუ მესამე წდაზე გაისმა. ყოველ შემთხვევაში, სასხლეთზე თითის პირველ დაჭერას სროლა არ მოჰყოლია. ამასობაში კი უცნობი სროლა სროლით მიახლოვდებოდა. მეორე გასროლა არ გამომდიოდა. მისაღები ოთახისკენ მიმავალ კართან ვიდექი და იქით ვეცი. მისაღები გადავკვეთე, კიბეზე ავირბინე და სამორიგეო ოთახის წინ აღმოჩნდი. უკან მოვიხედე, ჩემი მოწინააღმდეგე კარებში იდგა. მე კი ელექტრული ჭაღით განათებულ ადგილზე ვიდექი. კიდევ ცადე გასროლა. რევოლვერმა ერთხელ გაისროლა, მაგრამ შემდეგ მიმტყუნა. ჩემი მოწინააღმდეგე კი სროლას განაგრძობდა. მე ამ კარში ტყვიის 5 ნახორეტი ნახეს. ერთ ტყვიას ეს კარი გაეხრიტა და ჩემს ოთახში შემავალ კარში გაჭედილიყო. მაშინ ჩემს ოთახს შევაფარე თავი. ახლაც ვერ გამიგია. როგორ მოახერხე? ისე სწრაფად. ჯიბეში გასაღების პოვნა და კარის გაღება. გასაღები პაწაწინა და ბრტყელი იყო. ამასთან ინგლისური საკეტის ვიწრო ჭრილში უნდა გამეყარა. როდესაც ჩემს ოთახში შევარდი, პირველ რიგში ნაგანი ჩევიარაღდი პატარა ტუმბოში რომ მედო. სამი მაისი რომ თენდებოდა ღამით პირველ საათზე, 50 შეიარაღებული კაცი სამხედრო სკოლის შენობაში შეიჭრა უკანა შესასვლელით. მათ დაათუსახეს მორიგე ოფიცერი და იარაღი ახარეს. ერთი სიტყვით, ბოლშევიკებმა ყველაფერი წინასწარ გათვალეს, მაგრამ გენერალი გამორჩათ. ეგონათ იგი სამხედრო სასწავლებელში აღარ იმყოფებოდა, რადგან იმ დღეებში დანიშნეს მთავარსარდლად. როცა თავდასხმა მოხდა, გენერალი სწორედ მაშინ დაბრუნდა სკოლაში. იგი ჩვეულებრივ ცხოვრობდა თავის მოადგილე ჩხეიძესთან ერთად. სანამ კვინიდაზე თავის ოთახში მივიდოდა, ჩხეიძემ დატყვევებული მორიგე ოფიცერი გაათავისუფლა. მისი მოდარაჟე ბოლშევიკი იქვე გააგორა. სამივე სროლა დაიწყო. ტელეფონის გადაჭრა ბოლშევიკებს დავიწყებოდა. კვინიდაზემ ამით ისარგებლა. სასწრაფოდ მოთხოვა შტაბს 2 ტყვიან ფრგვი და დახმარება. შემდეგ სამმა გაბედულმა მხედარმა ფანჯრიდან იარაღი და ტყვიები გადასცეს კურსანტ ოფიცრებს. მათ სინათლე გამორთეს და სკამებითა და იარაღით დაერივნენ მოდარაჟე ბოლშევიკებს. მათი უნებელყოფის შემდეგ მეზობელი შენობისაკენ გაიხსნენ, რათა დარჩენილი წითლები სკოლიდან გაეღარათ. რამდენიმე ბოლშევიკმა გაქცევა მოახერხა და თავისიანები გააფრთხილა. ზოგიერთი კიდევ ცდილობდა დაერწმუნებინა უმტერ ოფიცრები. აჯანყება დაეწყოთ. არაფერი გამოუვიდათ. მომხდურთა ბანდა გაიქცა. სამი ბოლშევიკი
ტყვედ ჩავარდა. რემონ დიუგე, მოსკოვი და წანებული საქართველო. საქართველოს დაუძინებელი მტრების და მუხანათი მეზობლების ჯოჯოხეთური გულის თქმარი ამოზრავდნენ. ერთი ხერის მოქნევით მოინდომეს დაემხოთ, რაც ჩვენმა ხალხმა და მისმა მესვეურებმა შეუჩერებელი ბრძოლით მოიპოვეს. მაგრამ წარედ მოსწყურდნენ ისტორიის შორეული მწამრზე, ქართველის გული გულში ღრმა ჩანერგილი სიყვარული თავისუფლებისა, მამულის ერთგულებისა და რაინდობა უფრო ძლიერი აღმოჩნდა. ამ მოხანათების გამოსვლას 2 მაისს დამსახურებული პასუხი გასცა შეგნებულმა ქართველმა ხალხმა. მოხანათმა დამცველებმა დასჭრეს 2 იუნკერი, ერთი კახერი თავადიშვილთა გარე, მაყაშვილი მოკლეს. სამაგიეროდ მას დატოვეს რამდენიმე მკვდარი და შეპყრობი და მთელი მათი გეგმას გამომუშავდა. ერთის შეფერვით მოინდომეს საქართველოს თავისუფლების მოკვლა, მაგრამ შეცდნენ. საქართველოს უკვე ერთგული მცველი გაუჩნდა, თვით ქართველი ხალხი, მისი ნორჩი მამაცი ჯარი და გვარდია. თეთრმა გიორგიმ შუბი შეიმაღლა და მისი ჩამორთმევა არც ისე ადვილია. ვაშა ქართველ ხალხაზდა მხედრობას, ვაშა მის ღირსეულ მესვეურს, გენერალ კვინიტაძეს, პოლკოვნიკ ჩხეიძეს და სხვათა, რომელთაც სარაკოს სიმამაცე გამოიჩინეს. ნეტარხსენება მუხანათობისაგან განცირულ მოვალეობის ერთგულ იუნკერს მიხეილ მაყაშვილს, რომელმაც ნორჩი სიცოცხლე სამშობლოს თავისუფლების დაცვას შესწირა და ქართველი მხედრის სიმამაცის ოქროს კაბადონი თავის უმაღლეს სისხლით დასწერა. იოსებ იმედაშვილი, ჟურნალ „თეატრი და ცხოვრების“ რედაქტორი. ამ საქმეს შინაგან საქმეთა სამინისტრო იძიებდა, მაგრამ არც სკოლისთვის, არც სამხედრო უწყებისათვის მიღწეული შედეგების შესახებ არაფერი უცნობებია. მე შემდგომი მოვლენებით ვიყავი გართული და ამისთვის არ მეცალა. ფიქრობდი, რომ ბოლშევიკებს სკოლაში ყავდათ თანამოაზრე მუშები, მაგრამ ამის დამამტკიცებელი არანაირი საბუთი არ გამაჩნდა. ამბობდნენ ბოლშევიკები იმ ღამეს მთელ ქალაქში აპირებდნენ ერთიანი თავდასხმის განხორციელებას და მხოლოდ სკოლაზე თავდასხმა რაღაც შემთხვევამ გამოიწვიაო. იმასაც ამბობდნენ, თავდასხმის ორგანიზატორი საშა გეგეჭკორი იყო. იუნკრები მარწმუნებდნენ, თვითონ საშა გეგეჭკორმა გესროლაო. იგი ჩემს მიერ მისი ჩაცმულობის აღწერით იცნეს. იუნკრების ოთახშიც ნახეს და ზოგიერთმა სახითაც იცნო.